ნიკორწმინდა არქიტექტურა, კედლის მხატვრობა, ქვაზე კვეთა, წესი, ადათის ჯული, ტრადიცია. Ამ ვებერთა და ტაძარში მთელი სისავსით გახლავთ წარმოდგენილი ამ კუთხის ისტორიული წარსული სხვადასხვა კუთხესთან, მთასა თუ ბართან, დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოსთან. აქ ყოველ ჩუქურთმაში იგრძნობა კილოკავი, ჰანგი, ხასიათი ბუნება. ალბათ ძნელი მისახვედრი არ გახლავთ, ჩვენ ვიმყოფებით რაჭაში, ქვემო რაჭაში და გაგაცნობთ ამ კუთხის შვილებს, რომლებიც სათუთად უფხილდებიან და იცავენ წინაპართა მუსიკალურ ტრადიციებს.